ქალიშვილო, მოდი ახლა გენაცვალებ აბა. არა, ბებო, არ მინდა. მოდი ლამარა ბებო გენაცვალეს, დაჯექი, დაჯექი. სახლში არა გაჭმევს და შენ მე წაკლა იმაგი. რა არის აბა რატო ხარ ესეთი გამხდარი შვილი? აუ ბებია ვარჯიშობ და კაი, ეხლა მომისმინე მე შენ, ეხლა მე შენ გაჭმევ. აი, არ ვიცი მე აქ ეხლა რაღაცეები აქ არ დამიწყო, იცოდე არ და ჩიმი, კარგი ბიჭი, დაჯექი, დაჯექი, ბაბა. კი, დავჯდები, დავჯდები. მიდი, კარგი, დაჯექი. დაჯექი. რა კარგი, რა საყვარელი იყავი, ბაბა. პატარა, პატარა ყოფილი. ვაი, მე დედა რა შავი დარბოდი აქ ჭიდა. ხო, დარბოდი. ბაბა, ბაბუა შენი იძახდა, ბაბუა შენი. ცხონებული ბაბუა შენი იძახდა ხოლმე რომ შეხედე რა დაკლებ რო ჭაობს ბიჭო მაგიო. ვარჯიში მჭირდება. ეხა მომისმინე ბაბუ, ეხა მე შენ კიდე კარტოფილის შეგიწვევ ბაბუ. ეს მანამდე შენ ჭამე ეხა ბაბუ გენცვი. ჭამე ეხა ყველაფერი იცოდე არაფერი არ დატოვო. არაფერი არ დატოვო ბაბუ. არაფერი. არა, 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 არა. ბებო, ჭამ. ხო ბაბუ. ეხა ჭამო, ეხა დესერტი უნდა გაჭამო. წამოდი, ტორტი მაქვს ბაბუ, ეკლერები მაქვს, მე შენ უნდა გაჭამო. ეხა დესერტი ეხა წამოდი იქით. წამოდი ეხა ფილმს ჩაგითავ იცი. Netflix-ი თუ რაღაცეები რო გაქვს თქვენ რო გიყვარს..